გორის ქუჩებში საფეხმავლო ბილიკებზე შესაძლოა სულ მალე ღია კაფეები განთავსდეს. გორის დარბაზის დამფუძნებლის თქმით, ერთ-ერთი მათგანის მშენებლობა სტალინის გამზირზე ქრეწოდებული ასპინიანის მიმდებარე ტერიტორიაზეა დაგეგმილი. მაღაშვილი შიშობს, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელება ქალაქის იერსახეს დაამახინჯებს და ქვეითად მოსიარულეებს გადაადგილებაში ხელ შეუშლის. მაღაშვილი ადგილობრივ ხელისუფლებას მიმართავს და სთხოვს, რომ მსგავსი მშენებლობები ქალაქში არ დაუშვას. თვითმმართველობის ორგანოებს მიმართეთ ხოვნით, რომ არ მიიღონ ესეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ტროტუარების შეზღუდვის საფუძველზე გაფართოების შესაძლებლობას მისცემს საზოგადოებრივი კვების ობიექტებს. რა თქმა უნდა, მე ბიზნესთანაც ძალიან აქტიური შეხება მაქვს, საზოგადოებასთანაც ძალიან აქტიური შეხება მაქვს და რატომ რაღაც მგონია, რომ ეს არ უნდა გაკეთდეს. კონკრეტულად ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ სტალინის სახელობის მოედანი, მერიის გადმოსწრივ, ეგრეთ წოდებული ასბინიანის წინ, მთელ ტროტუარზე აპინებენ მშენებლობის წარმოებას და ტროტუარის შეზღუდვას.